უკვე 2 საათია რუსთაველი გადაკეტილია ჭინჭრები, ჯვრები, დროშები და ხატები რამდენიმე აქცია და მსვლელობა ერთმანეთის პარალელურად LGBT პირების აქცია 1 საათში უნდა დაიწყოს მანამდე კიდე და ქალაქის მთავარ გამზილზე სასულიერო პირები არასამთავრობო ორგანიზაციები და მრევლი გამოვიდა ერთმანაწილმა ღამე რუსთაველზე პარლამენტის ყოფილ შენობასთან გაათიამა დილით თავისუფლების მოადგილისკენ გადაინაცვლეს სადაც სამართალდამცველებიც არიან მობილიზებულები მეორე ნაწილმა კი მსვლელობა ფილარმონიიდან დაიწყო ჩვენ აქციას და რატი მუჯის ჩართავთ პირდაპირ ეთერში რატი რა ხდება ამ წუთებში რუსთაველზე Tamar Sanam Rustavelis Gamzilze da paushold parlamenti shenobis tsin miminare mobilnebze mogiqobet magitkhat rom sul tsotakhnis tsin shinaga sakmeta ministris Irakli Gharibashulis moadgile vaqtan Gomelaori muvide tavisuflebis moedantan metrostan ofisoret sadat cheklebili ari mrevli da randomime agresivulad ganqobili mokhalake da molaparakebs atsarmoebs sasulero pilebtan imistvis rom ar moxtes aktsiaze raime sakhis incidenti am video masalas chven shevetsdebit rom chartusulobis dros mogatsadot rat shekheba ushold gomareobas რუსთაველის გამზირზე აქცია ჰომოფობიის წინააღმდეგ ჯერ არ დაწყებულა, თუმცა აქცია, რომელიც ამ აქციის წინააღმდეგ არის მიმართული, გუშინ ღამიდანვე დაიწყო. მდგომარეობა რუსთაველის გამზირზე უცვლელი არის. მოქალაქეებმა, რომლებიც რომლებმაც აქ ღამე გაატენეს, ისევ ადგილზე რჩება, თუმცა ამის პარალელურად მას შემოუერთდნენ სხვადასხვა მოქალაქეები, ასევე აქციაზე ჩვენ ხედავთ, რომ რამდენიმე მოქალაქეს უჭირავს ჭინჭარი და ისინი ამბობენ, რომ ეს არის სიმბოლური და გაპროტესტება მათი თქმით იმ გაუკმარტებელი ცხოვრების, რომლის პროპაგანდაც უნდა მომხდარ იყო რუსთაველზე, ეს არის განცხადება რომელსაც აკეთებენ აქციის წევრები, რომლებიც არიან შეკრებილი რუსთაველის გამზირზე. აშდეგ მომო! აშდეგ ონესარო! თუ შეგეშიდებათ, დავალეწოთ თავყვა, გადავტეხოთ სატანები წელში. მომავალში ეშილოდეს გაფაჭულება. შვიდი ელში ჩამოიყვანენ. შვიდი ელში უდგება ამ სატანებს გემს. ასევე სხვადასხვა სახელმწიფოდან ჩამოსულია გეებ. ჩვენ ვიმზადებთ. თომა. მე ვიახემ. აქ უნდა ვიყვები. ჩვენ გავიგეთ, შვილო, რომ დღეს ტარდება ეგრეთ წოდებული პარადი. და ჩვენ არავის პირად ცხოვრებაში არ ვერევი. არც გვაქვს უფლება. მერტის არ ერევა. გააჩინა ადამიანი და უთხრა რომ ორი გზა არსებობს, ერთი მარჯვენა, მეორე მარცხენა. რომელზეც გინდათ იარეთ? ჩვენ ირონულად ადამიანებს კი არ უპირისპირდებით. ჩვენ ცოდვას ვებრძოთ. ეს ცოდვა გომორის ცოდვა არ გვინდა რომ მოხდეს საქართველოში. და ჭინჭარი არის სიმბოლო, რომ ჭინჭრით უნდა განდევნო ეს ხალხი საერთოდ. არა ვარ ჩვენ ძალადობის მომხრე, რაიმე მსხვერპლი რამე რომ მოხდეს ეს არ გვინდა, მაგრამ ჭინჭრით მოქმედების უფლებასაც არ გვაძლევს ჩვენ დღევანდელი კანონი. სიმბოლურად უნდა დავსუსხოთ. იქნება მოვიდნენ აზრზე. როგორც გითხარით, მოქალაქეებს, რომლებმაც ღამე გაათანეს რუსთაველის გამზირზე პარლამენტის ყოფილი შენობის წინ შემოუერთდა რამდენიმე მსვლელობა, მათ შორის იყო მსვლელობა ფილარმონიიდან, აქ აიმყოფებიან სასულიერო პირები, ჩასაპატრიარქოს დროშების, გარდა ამისა მრევლი და სტიქაროსნები, ძირითადად განცხადებები ეხება არა გეი აღლუმს, მათ შეუერთდნენ გარკვეული პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს და ისინი უერთდებიან იმ პათოსს, რომელიც არის ამ დროისთვის რუსთაველის გამზირზე, შეგასწავლეთ რუსთაველის გამზირზე შეკრებილი მოქალაქეები პროტესტებენ აქციას, რომელიც უნდა გამოიმართოს ჰომოფობიის საწინააღმდეგოდ. ეს არის ფსიქოლოგიური ხასიათის ძალადობა, როდესაც ხდება უზნეობის ინსტალაცია საიდანღაც დაფინანსებული ორგანიზაციების მხრიდან წინასწარ დაგეგმილი უზნეობის აქტის გამოსახატი ღონისძიებებისთვის. ასე რომ მე მარტივად შემიძლია გითხრათ, სადაც უჯულოებაი გამრავლდეს, იქაცა მადლი ქრისტესი გარდამოემატოს. აი ეს არის მთელი საზოგადოების დღევანდელი გამოხატულება. ეს ველობა არის ჩვენი ზნეობის დასაცავად. ჩვენ არ დაუშვებთ საქართველოში გეი პარადს და მსგავს აგვირახსნილ ქმედებებს, რომელსაც ამერიკა აფინანსებს და ევროპა აფინანსებს. ჩვენ არ გვაინტერესებს ვინას აფინანსებს, ჩვენ ერთი ვიცითო, ჩვენ გაგვაჩნია ზნეობა და ჩვენ ამ ზნეობას სიკვდილის ფასად დავიცავთ. ჩვენ მოვითხოვთ ჩვენი სახელმწიფოსგან დაიცვას მართლმადიდებლობა და უმრავლესობის ინტერესები. როგორც იცით, ღამე გაათენეს რუსთაველის გამზირზე მოქალაქეების ნაწილმა. ისინი დილით ცდილობდნენ გადაადგილებულიყვნენ ავლაბრის მიმართულებით და დაიძნენ თავისუფლების მოედნისკენ, თუმცა თავისუფლების მოედანი გადაკეტილი ჰქონდათ სამართალდამცველებს და იქ მოხდა მცირე შელაპარაკებაც მათ შორის. რაც შეეხება ვითარებას ადგილზე, როგორც გითხარით, სულ ცოტა ხნის წინ თავისუფლების მეტროსთან მოვიდა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ვახტან გომელაური და როგორც მე მაცნობებენ, მასალოკე მზად არის ეთერში გასასვლელად და ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ კომენტარი რომელიც გააკეთა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ.
საუბარი უსაფრთხოებაზე იყო, მათ უსაფრთხოებაზე საუბარი, რომ ხალხი არ გადავიდეს იქით. მაზე მაგა მეტი არაფერზე არ იყო ესეთ საუბარი. მეუფე მინისტრის საუბარი. არ ვიცი, ვისა საუბრა ვერ გეტყვით. რაზე შეთანხმდა? არაფერზე ჩეულებას როგორც იყო, ისე ვისე იქნება, არაფერზე შეთანხმდა. რამდენად არის? უსაფრთხოების ზომები დაცულია, როგორც ერთი მხრის, ისე მეორე მხრის. აი ეს სიტუაცია, რომ ხალხი თავს იძლევა იმის გარანტიას, რომ არ მოხდება დაპირისპირება. არ მოხდება, ნამდვილად არ მოხდება. ანუ არის ფაქტი. კი, კი, გარანტია არის. აქცია ჰომოფობიის ნაამდეგ დაგეგმილი არის დღის პირველ საათზე აქ რუსთაველის გამზირზე. აქციის მონაწილეებს დაგეგმილი აქვს გარკვეული ფლეშმობი, თუმცა ამ დრომდე, როგორც გითხარით, LGBT საზოგადოების წარმომადგენლები და მათი უფლებების დამცველები რუსთაველის გამზირზე არ გამოჩენილან. აქ მხოლოდ იმყოფებიან მოქალაქეები, რომლებიც აპროტესტებენ აქციას ჰომოფობიის ნაამდეგ. უნდა აღინიშნოს, რომ რუსთაველის გამზირზე და მიმდებარე ქუჩებზე მობილიზებულები არიან სამართალდამცველი ორგანოები და როგორც თქვენ მინისტრის მოადგილესგან მოისმინეთ, დაცული იქნება უსაფრთხოების ნორმები. საქმეთა სამინისტრო იღებს პასუხისმგებლობას, რომ აქცია უსაფრთხოთა მშვიდობიანად ჩაივლის. დიდი მადლობა რატიო სიყორატი მუჯირი და პირდაპირ ჩართვა რუსთაველის გამზირიდან. თბილისში მიმდინარე აქციებთან დაკავშირებით შეფასებები კეთდება პარლამენტში. უმცირესობას და უმრავლესობის ნაწილს ერთიანი პოზიცია აქვს. ისინი ფიქრობენ, რომ განსხვავებული აზრის დაფიქსირების უფლებას კანონი იცავს. მართველი გუნდის ალკეული წევრები კი ამბობენ, რომ LGBT პირების ქუჩაში გამოსვლით ილახება უმრავლესობის უფლებები. შეფასებები გააკეთეს მთავრობის არომადგენლებმაც. ჩვენი სამართალდამცავი ორგანოები დღევანდელი დღისთვის არიან სრულად მობილიზებულები. ყველაზე დიდი პასუხისგებლობა დღეს და დიდი ტვირთიც გადადის სამართალდამცავ ორგანოებზე, რომლებიც უზრუნველყოფენ იმას, რომ დღეს ნებისმიერი ფორმით გამოხატული რაღაცა პროტესტი თუ აქცია თუ რაიმე პოზიცია იყოს სამართალდამცავების მხრიდან ორგანიზებულად და მაქსიმალურად დაცული. პირადი ცხოვრების უფლება ყველას აქვს, მაგრამ ახლა იმით დემონსტრირება, მე შვილები მყავს და უმრავლესობის უფლებები სერიოზულად ილახება, როდესაც გამოდიან და დემონსტრირებას მიკეთებენ იმისას, რომ აი მე ერთსქესიანი ვარ და მაგარი ტიპი ვარ. ეს ჩემთვის არის მიუღებელი, როგორც კონსერვატორისთვის და ოჯახის უფროსისთვის. ფიქრობ, რომ დიდად მოსაწონი არ არის, მაგრამ ახლა არსებობს კანონი, არსებობს კონსტიტუცია. ფიქრობ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს და შესაბამის სტრუქტურებს დაჭირდება ძალისხმევა, რომ კონსტიტუციის პარტიებში ჩაიაროს ყველაფერი. მომწონს თუ არ მომწონს, არა, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. საქართველოში არის კონსტიტუცია, საქართველოში არის კანონი, საქართველოს მოქალაქეებს უფლება აქვთ გამოვიდნენ და თავისი ინტერესები დააფიქსონ. და მე იმის მიხედვით არ ვიცი პოზიციას უმრავლესობაში ვარ თუ უმცირესობაში. ამ საკითხებს რომ მეკითხებით, მე კი არ ვარეგულირებ, არამედ დარეგულირებს საქართველოს კონსტიტუცია. შესაბამისად, კითხვის ნიშანი იმასთან დაკავშირებით, რომ ყველა ჯგუფის ინტერესი, რომელიც ჯგუფსაც არ უნდა წარმოადგენენ ისინი, დაცული უნდა იყოს და დაცულია საქართველოში, ნებისმიერი აზრის გამოხატვა რომელიც იქნება, ამას საქართველოს კონსტიტუცია არეგულირებს. აქციების განცხადებების პარალელურად დაინიშნა პრესკონფერენციებიც. უფლებადამცველი ნაზი ჯანეძაშვილი ჰომოფობიის წინააღმდეგ მიმართულ აქციას მხარს უჭერს. მისი განცხადებით, ჰომოფობიის საწინააღმდეგო დღე მსოფლიოში აღინიშნება და საზოგადოების დემოკრატიულობის ერთ-ერთი განსაზღვრელი ნიშანია. მისი თქმით, დღევანდელ აქციის მესიჯია, რომ ყველა ადამიანი თანასწორია და არავის აქვს განსხვავებული ორიენტაციის მქონე პირის დისკრიმინაციის უფლება. ჯანეძაშვილი აქციას საზოგადოებისთვის მნიშვნელოვან მოვლენად აფასებს და მონაწილეთა მხრიდან ნებისმიერი სახის პროვოკაციას გამოიცხავს. მე მხარს უჭერ ამ ადამიანებს, რომლებიც დღეს აქციას მართავენ და ფიქრობ, რომ სწორედ ეს აქცია შეახსენებს საზოგადოებას იმას, რომ ჰომოფობიური დამოკიდებულება არის ცუდი დემოკრატიული საზოგადოებისთვის, ცუდი თანაცხოვრებისთვის და მშვიდობიანი დამოკიდებულებისთვის ერთმანეთის მიმართ და აუცილებელი არის, რომ საზოგადოება ძალიან კარგად გააცნობიეროს, რამდენად მნიშვნელოვანი არის, რომ ყველანი ვიყოთ თანასწორნი.